მოგესალმებით, დღეს მე შემოგთავაზებთ შილაფლავის ძალიან მარტივ და ჩემებურ ვერსიას, ვარიანტს. გუშინ გავაკეთე, ძალიან მარტივია და ძალიან გემრიელი. ბრინჯი უკვე მოხარშე, რაოდენობა ზუსტი არ ვიცი, რაც მქონდა ის. რაღაც ამგას ძალიან ცეცხლია კიდე. ახლა დავადროთ ტაფას. მოკლედ ბრინჯი აქ არის მოხაშული და ეხლა ჩვენ ამ ბრინჯის ნახევარი რაოდენობა ნაწილი უნდა შევწვათ მარილში, ანუ ზეთში უნდა შევწვათ მარილთან და სუნელებთან ერთად. შემდეგ ის ნახევარ შემწვარი უნდა გადაურიოთ ნახევარ მოხაშულს და გამოდის ძალიან უბერლიელებს. ეხლა მე უცებ გავშლი შტატივს და გადაყენებ შტატივს. ესე ეხლა დავუკვირდი ბრინჯის ნახევარ ნაწილს. გაზს დავიწერ ხოტანში. ახლა ვიზავ სუნელებს. შერეულს ვიზავ ძალიან კარგი იქნება. მარილი ბლომად, რადგან მეორე ნახევარს არ აქვს.
ოდნავ რომ მოიბრა წება, ეს უკვე მზადა. ეს ეხლა ამ ჯამში ნახეთ, გვაქვს ნახევარი უმარილო მოხარშული ბრინჯი. და ეხლა ამ მოხარშულ ბრინჯში უნდა გადაურიოთ ის შემწვარი ბრინჯი. და ეხლა ამ შევწვარ მოხარშულ ბრინჯს გადავუდებ ერთმანეთში. და შეიძლება კარგი. მე მგონი მეტი უნდა შემეწვა. Მუქი ფერის უნდა იყოს. ვუმატებ მარილს, რადგან მეტი უნდა შემეწვა. გამოვიდა რომ მოხარშული უფრო მეტი ყოფილა. სულ არ გამითვალისწინებია ის ფაქტი, რომ ტელეფონი ხან დაწვენილი ტელეფონით ვიღებ, ხან სწორი ტელეფონით, გასწორებული კამერით, და გამოვა ესეთი ცუდი ვიდეო, ცუდი საყურებელი გამოვა რისკზე. ეხლა მივიდა სათბურში, კიტრი უხდება უზომოდ ამ საჭმელს და მივიდა კიტრის მოსატრებად. თუ აბია იმედია აბია ვიპოვოთ კიტრ. ეს ერთი ესეც ორი. გარემ მესამეც აქეთ უფრო მსხვილები ნაბმელა. ესეც სამი. სიო გვეყოფ. იაბია კიდევ, მაგრამ გვეყოფ. ესეც ჩვენი ილაპლავის მსგავსი საჭმელი. ჩანგალი დავარდა, ვიღაც მოდის. ავიღოთ ახალი ჩანგალი. ნახეთ, რა პაწაწუნა ჩანგალი მაქვს.
უგემრიელესი გამოვიდა მე დაგემშვიდობებით და გავაგრძელებ ჭამას. მოამზადეთ აუცილებლად გემრიელი და ძალიან აბედროებით.